აკვია სპექტაკლი ძალიან მომეწონა, ორიგინალური გადაწყვეტა იყო, პროლოგიც კარგი იყო. გადასვლები მაყურებლის მოძრაობა დარბაზში, თვითონ სპექტაკლში ჩართულობა, ნიღბები, იყო ძალიან ლამაზი, კრეატიული, ორიგინალური. თანაც ფრიშის ეს რომანი რამდენადაც ვიცი, ქართულად ნათარგმნი არ არის ჯერ. და თავისთავად საინტერესო იყო მისი ინტერპრეტაცია სცენაზე. ასევე კარგად იყო ჩართული, რა თქმა უნდა, პუშკინის და მერე ლამაზად გადადიოდა გრადაციაში უკვე ფინალში. დასაწყისი გადასვლები, სახეობების თამაში, განსაკუთრებით მომეწონა დონა ანა, ძალიან მომეწონა მეგი კობალაძის ნათამაშები და რა თქმა უნდა ყველა მსახიობი გადასარება თამაშობდა, რაღაცა ესენი ძალიან ემოციურ დონეზე და მომასწრდა, მოქმედებდა ჩემზე მათი თამაში და კარგი იყო მუსიკალური გაფორმება. ვიტყოდი რომ ცოტა სცენები რომლებიც დაიწვირთა პროლოგის შემდეგ პირველ მოქმედებაში ალბათ ცოტა მეტად უნდა გაცოცხლებულიყო. კონტრასტი იყო თეთრი და შავი ფერის და გასაგები იყო მეტაფორა თეთრის და შავის. ხო და როდესაც მთელი სპექტაკლი თეთრში და შავში მიდიოდა მუსიკალური გაფორმება ამას ავსებდა პრინციპში და ოდნავ ქართული თეატრისთვის დამახასიათებელი ოდნა მეტი მოძრაობა მიდოდა მე პირადად, თორე ისე საერთო ჯამში ყველაფერი იყო ძალიან მაგარი და ძალიან კარგი. წყინვალი იყო, უბრალოდ დროის ფორმატი მართლა ძალიან გაიწელა და ამიტომ ცოტა ოდნავ იქნება ნაკლებ დროში, ოდნავ დაპატარავდება, ალბათ უფრო მეტი ეფექტების საშუალებას და ემოციის გამოხატვის საშუალებას მიცემს მსახიობებსაც, ანსიარდეიღლებიან და მაყურებელსაც. რავიც ყველაფრის კარგის გმამიტა ისე რა თქმა უნდა ძალიან ნასიამოვნებია, მე საერთოდ მიყვარს თეატრი და ყველანაირი მიყვარს, ასეთიც ისეთიც ისეთიც ისეთ შემცვლელს მოხრა.